სახელთა მამისათა და დისასუნთა წინსათა გიროცავთ რომ დღეს გასაკუთრ დღეს ყველა დღე განსხვავებულია და განსაკუთრებულია მაგრამ სიდიადეა დღისა იმაში რომ დასაბამად მერთა ნაცა და ქვეყანა და ქვეყანა იყო უსახო უდაბური და ნელი იყო ზედა და სული წმინდა იქცეოდა ზედა წყალთა იგი საწყისი ცხოვრებისა პირველი ცხოვრებისა იყო ეს წყალი რომელსაც სული წმინდა იქცეოდა და განიწმინდა მაშინ სამყარო მაგრამ ცოდი დაცემის გამო შეიბღალა ეს სიწმინდე და ამიტომ უფალმა ინება კლავ მოსვლა ქვეყანაზე განახლება ცხოვრებისა და კურთხევით წყლისა თუმცა დაიწყო ახალი ცხოვრება ჩვენი დაკაცობრიობისა და ამ დიდი წყალობისათვის მადლობთ უფალს ვადიდეთ მას და ვითხოვთ შენდობას თოდა ჩვენთა და წყალობასათა ვიხსენ ჩვენ ცოდათაგან ჩვენთა და ვაკურთო შენ და ვადიდეთ მას უკუნთი უკუნისამდე ამინ დღეს ეს მსახურება სრულდება მთელ საქრისტიანოში მართლმადიდებელი ეკლესია დღესასწაულობს ამ უდიდეს წყალობას ფისას რომ ის საწყისი რომდაც შეიქმნა სამყარო კვლავ იკურთხება უფლის მიერ სულის მის მადლით რათა ჩვენ რომელიც ამ საწყისზე ამ საწყისზე შექმნილი ჩვენს განვიწმინდოთ და ცხოვრება ახალი დავიწყოთ ეს განახლება ჩვენ ყოველთვის ჭირდება რამე თუ მიდეკილება ცოდისაკენ რჩება ნები და უნებლე ჩვენ ვარდებით ამ ცოდვაში ფიქრით თუ სიტყვით თუ საქმით და მართებს ჩვენ ეს განწმენდა ამიტომაც ამ წყალს ჩვენ ვინახავთ დიდგანომში და ზომიერად დილით ლოცვის შემდეგ უსმოთ მოვიღებთ ხოლმე რათა განწმენდოს კიდევ ჩვენი შინაგანი ჩვენი მდგომარეობა ჩვენი სულისა და ხორცისა და ამით მივიახლეთ კვლავ უფალს წყალობა ღვთისა დიდია რომ ჩვენი ხსნისათვის არამარტო ინება ზეთა ქვეყანაზე მოსვლა არამედ ჯვარი იტვირთა და სიკვდილი და აღდგომითა განგვაახლა ჩვენ აი ეს განახლება დაიწყო იორდანეში შესვლით წყლის კურთხევით ის ცხოვრების და ქვეყნის საწყისის კურთხევით და ამ კურთხევით დგას ეკლესია დგას თვითონ მორწმუნე ადამიანი დგას ქვეყანა და იდგეს უკუნითი უკუნისამდე ამინ